მოგესალმებით სილფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა საუბრები ჟურნალისტიკაზე და დღევანდელ გადაცემას მე მინდა გადაცემა დავიწყო ძალიან აქტუალური თემით, ბოლო დროს ჟურნალისტიკაში და არა მარტო ჟურნალისტიკაში გულისხმობ მაე ტელეკომპანია მაესტროს ამბებს, სადაც ძალიან დაიზაბა ვითარება და ბოლო დროს ბოლოს ბატონ გოგა ხაინდრავას ინტერვიუმ საერთოდ სხვა მიმართულება მისცა, სხვა რაკურსი მისცა მედიის თავისუფლებას და საქართველოში საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დასვა, თუ რაოდენ ობიექტურია საქართველოში მედია, ვინაიდან მან ჟურნალისტ პირდაპირ ეთერში უთხრა, რომ ტელეკომპანია ფინანსდებოდა რუსული ფულით. მე, რა თქმა უნდა, ამ თემაზე თხოვე ჩვენს რესპონდენტს, ბატონ ჰამლეტს. მოგესალმებით, ბატონი ჰამლეტი გახლავთ ჟურნალისტთა შემოქმედებითი კავშირის თავმჯდომარე და ძალიან კარგად ერკვევა, თუ როგორ უნდა იყოს ჟურნალისტიკის მიმართულება, როგორ უნდა წავიდეს და მინდა ეს შეკითხვა ორ სახად, უფრო სწორედ ისეთი მიმართულებით დავსვა, ესეთი რაღაცა გავაკეთო ბატონო ჰამლეტ, რომ აი რა არის ეს, რას ნიშნავს ჟურნალისტიკას ამით ვაყენებთ თუ არა ზიანს ამ განცხადებები და საერთოდ რისკე მივდივართ, რა ფონს ქმნის ეს საზოგადოებაში? სხვათა შორის, ვიდრე გოგა გააკეთებდა ამ საკითხზე განმარტებებს, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მედია საშუალებები ბიზნესად კი არის წოდებული და სამართლებრივი ფორმაც ბიზნესის აქვს და შიპუს არის და სააქციო საზოგადოების ტიპის სააქციო საზოგადოების ტიპის მედია საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნდა, ეს ძალიან ცუდია და აქედან გამომდინარე მივხვდით იმისა, რომ უზარმაზარი პრობლემები აქვს ჟურნალისტებს, მაინც ძირითადი ხერხემალი ამ პრობლემების და თავი არის მესაკუთრეთა ინსტიტუტი და როდესაც ბიზნესად არის წოდებული მედია საქმიანობა და ამ დროს ის არის სამგებიანი და თავისთავად რეკლამის ბაზარი შეზღუდულია და ისეც მონოპოლიზირებული იყო და აგრძელებს ამ მიმართულებით მოძრაობას მონოპოლიზმისკენ და არავითარი საკანონმდებლო ბაზა არ არსებობს, რომ დავიცვათ ჩვენ მედია სივრცე და იყოს თავისუფალი კონკურენცია. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მედია ყოველთვის იქნება დაინტერესებული, რომ მოიზიდოს გარკვეული ფინანსები, რომ თავი გადაირჩინოს. მედია ეს არის ცოცხალი ორგანიზმი. მედია არის მესაკუთრეთა ინსტიტუტი. მაგრამ მარტო მესაკუთრეთა ინსტიტუტი თავისთავად ფუნქციონირებას ვერ შეძლებს და ვერც ერთი ბიზნესი, თუ შესაბამისად დაქირავებული სპეციალისტები არ ეყოლება მას ან თანამშრომლები. აი სწორედ მათი ურთიერთობის საკითხი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თუ ბიზნესმენი, ანუ მედია მესაკუთრე კანონს არ არღვევს და ცდილობს, რომ ინვესტიციები მოიზიდოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, თუნდაც ახლა მას არ აინტერესებს ფულის წარმოავლება, თუმცა კანონში გაწერილი არის, თუ ცალსახად ეს არის პოლიტიკური ფული და შესაბამისად თავისთავად ამ ფულის სანაცვლოდ მოდის პოლიტიკური გავლენები, ეს მაუწყებლის შესახებ კანონი არის, აკრძალული არის. თუ ეს მოხდება ამის დადასტურება და როგორ უნდა დადასტურდეს, უნდა არსებობდეს გარკვეული საჩივარი, უნდა განიხილოს სასამართლო, შესაბამისი მოკვლევა უნდა ჩაატაროს ალბათ საგამოძიებო ორგანოებმა და შემდეგ სასამართლო ღებულობს გადაწყვეტელებას, ეს პოლიტიკური ფული იყო თუ დაუშვათ უბრალოდ ბიზნესიდან წამოსული. ხა ნათქვამია, ფულს უნი არა აქვსო და ეს ფორმულა მუშაობს ყველგან აბსოლუტურად დედამიწაზე და არა მარტო დედამიწაზე, სხვაგანაც ასე იქნება, სადაც ფული არის საერთო სხვა ცივილიზაციაში. და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ თუ დავუშვათ პოლიტიკური გავლენებისაგან თავისუფალია, მეტნაკლებად არ ჩანს, რომ ის პოლიტიკურად ანტაჟირებული არის და რეალურად გამოხატავს ამა თუ იმ დავუშვათ ასე ვთქვი მთავრობის, თუნდაც სახელმწიფოს ინტერესებს, ხო, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ის კანონის ფარგლებში ზის, რომ ეს ჩვეულებრივი ბიზნესია მედია და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ რუსული ფული იქნება, ამერიკული, ევროპული, თუ დავუშვათ თუნდაც ჩინური, ამას არ აქვს მნიშვნელობა, თუ კონკრეტულად ამას არ მოსდევს პოლიტიკური დაკვეთები, პოლიტიკური გავლენები და ჩვენი ქვეყნისათვის და სახელმწიფოსათვის ზიანის მომტანი არის მისი საქმიანობა. საუბარი არის მედია საშუალებების საქმიანობაზე, ანუ იმ პროდუქტზე, რომელსაც მეწარმე, ანუ მესაკუთრეთა ინსტიტუტი დაქირავებულ ჟურნალისტებთან ერთად
თუმცა ჟურნალისტთა პროფესია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ასეთი საერთოდ სამართალი არცნობს, დაქირავებული მუშაკები ქმნიან. Da, ეს პროდუქტი სამწუხაროდ საკმაოდ ძვირად ღირებული პროდუქტი არის და მასზე მოთხოვნა არსებობს არამარტო საზოგადოებაში, არამედ მასზე დიდი მოთხოვნა არის და დამკვეთი არის ძირითადად პოლიტიკური და ეკონომიკური ძალები. აქედან გამომდინარე, მედია თავისთავად წამგებიანი არის, მაგრამ გარკვეული ძალებისათვის ის მომგებიანია, რადგანაც ეს არის გავლენის იარაღი. Საზოგადოების ცნობიერებზე ზემოქმედების ტექნოლოგიების გამოყენების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და თავისთავად საზოგადოებასთან დაკავშირებული ნებისმიერი манипуляция იმ შემთხვევაში არის მომგებიანი, თუ ის გამოყენებული იქნება ან როგორც ბაზარი, რომელიც ეგ ჩვენ თავზე მოვახვიოთ ესა თუ ის პროდუქცია და ამას იყენებს კიდევაც სარეკლამო კუთხით საერთოდ ბიზნესი და მეორე არანაკლებად მომგებიანი დარგი პოლიტიკა, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი ყველა დიდ ბიზნესად არის ცნობილი, თუ არ ჩავთვით რა თქმა უნდა უცხოეთის ბანკების საქმიანობა საქართველოში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაესტროსთან მიმართებაში ეს განცხადება, რაც გოგამ გააკეთა პრინციპში, მან იცის და აქ არ არის არანაირი დასამალი, თვითონ დამფუძნებელიც რუსეთში მოღვაწეობს და რუსეთის ფულით ფუნქციონირებს, ასე ვთქვა. მე ამაში მე განსაკუთრებულს ვერ ხედავ, თუ რა თქმა უნდა მას პოლიტიკური სუნი არ უდის, თუმცა რა თქმა უნდა გონივრული ეჭვებიც არის, მაგრამ ეს უნდა ვნახოთ, უნდა არსებობდეს გარკვეული მონიტორინგი და მე მგონი მონიტორინგი ჩვენ გაგვაჩინა ოფიციალურ სამსახურეს არის უშიშროების სამსახური, უშიშროების სამსახური ვალდებულიც არის ვაწარმოს მონიტორინგი, იქიდან გამომდინარე, რომ ესე იგი მედია საშუალებებზე კი არ არის მარტო საუბარი, არამედ საუბარი არის ნებისმიერ მოქალაქეზე, რომლის საქმიანობა თუ დაუშვათ სახელმწიფო წინააღმდეგარი, ჩვენი სახელმწიფო წინააღმდეგარი მიმართული, რა თქმა უნდა, ის უნდა დროულად აღიკვეთოს, იმიტომ რომ საუბარი არ არის აქ ტერორისტულ აქტებზე, საუბარი არის ისეთ ქმედებებზე, რომელიც ფაქტობრივად ზიანს აყენებს ჩვენ სახელმწიფო ინტერესებს. და ახლა ის ჩამონათვალი არსებობს, დაუშვათ კანონმდებლობაში გაწერილი არის რა ითვლება დაუშვათ მოწოდებები და ბევრი ჩამონათვალი არის იგივე საიდუმლოებებთან დაკავშირებით, სახელმწიფო საიდუმლოებას რა განეკუთვნება და ამ ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის, რაც კანონით აკრძალული არ არის დაშვებული. Ბატონო ხომრეთ, აქ ცალსახად არის ესეთი დაიდო ასევე მედიის განვითარების ფონდის ანგარიშები, სადაც პირდაპირ წერია, რომ მოპოვებული ინფორმაციით, მედიის განვითარების ფონდის მოპოვებული ინფორმაციით, 2013-14 წლებში ტელეკომპანია ობიექტივმა მიიღო სუნცირე $25,000, გაზეთმა ალიამ და კვირის პარიტრამ $20,000 და ასე შემდეგ რუსული რუსეთიდან მიიღო ეს თანხაო და რუსეთი ესეთი გავლენა. თქვენ ვიცნობთ ამას, რომ რუსეთი თვითონ გავლენას ცდილობთ ამ სახით ქვეყანაში. ეს ძალიან საკმაოდ სერიოზული კითხვა არის და სერიოზული პრობლემა არის ჩვენ საზოგადოებაში და არა მარტო საზოგადოებას, მედიის კუთხითაც ძალიან სერიოზული პრობლემა არის. იქიდან გამომდინარე, რომ აქ რუსულ ფულზე და ამერიკულ ფულზე და ევროპულ ფულზე და ჩინურ ფულზე არ არის საუბარი, აქ საუბარი არის სერიოზულ პრობლემებზე, რაც საქართველოს უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული, რაც უშუალოდ ჩვენი მოსახლეობის ეკონომიკაზე და უპირველეს ყოვლისა მის უსაფრთხოებაზე ისახება და როდესაც დავუშვათ, ხა მე რუს ხალხთან დამოკიდებულებას ყოველთვის გამოხატავ და სიმპათიებით ვიყავი და ვიქნები ყოველთვის განწყობილი, განსაკუთრებით ინტელიგენციას გამოყოფთი, ისინი ძალიან კარგი განწყობით არიან ჩვენი ინტელიგენციისა და მოსახლეობის მიმართ და ეს ჩანს კიდევაც, თუნდაც ის ბოლო პერიოდთან მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის მთავრობა საკმაოდ და სერიოზულ აგრესიულ პოლიტიკას ანხორციელებს და ოკუპანტი არის, მაგრამ ჩვენ ესე იგი ამაში რომ დავადანაშაულ რუსმა ხალხმა მოახდინა
ჩვენი ოკუპაციაც იქნება არასწორი და არა დიპლომატიური და საერთოდ ეს ასე არ არის, რადგანაც იქ ძალიან ბევრი არის, ვინც დაუშვათ ამას გმობს და ნუ დღესდღეობით, რადგანაც დემოკრატიული სისტემა რუსეთში არ არის ამოქმედებული, დემოკრატიული სისტემა რო იყოს რეფერენდუმი რო ჩატარებულიყო, მე დარწმუნებულია რომ რუსი ხალხის უმრავლესობა მოითხოვდა რომ თავისი მეგობარი და მეზობელი ქვეყნის დეოკუპაცია მომხდარიყო და ის ურთიერთობები დალაგებულიყო, მე ამაში დარწმუნებულია, რადგანაც მე ყოფილა რუსეთში, მიცხოვრია და მითმეტეს ვინ ჩამოდის დღეს რუსეთიდან ხალხის განწყობებზე საუბრობს, რომ მაინც ამაცეთ აგრესიულია, როგორც ადრე. Ადრე იყო აგრესიული, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდანაც იყო გარკვეული აგრესია, ჩვენი მთავრობის მხრიდან, იქიდან თავისთავად და ეს ყველაფერი აისახებოდა მოსახლეობას, რადგანაც იქაც მონოპოლიზირებული არის პრესა, თუმცა ჩვენთან ახლა თქვა ცალსახად, რომ მონოპოლიზირებული, ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ თვითონ კანონმდებლობასთან დაკავშირებით მე კიდევ ვამბობ, რომ არანაირი მექანიზმი არ არის, რომ პრესა არ იყოს მონოპოლიზირებული, მაგრამ ეს მონოპოლიზაცია არა მთავრობის მხრიდან მოდის, მთავრობა ყველანაირად, ჩვენი მთავრობა, ყოფილი მთავრობა, ნებისმიერ მთავრობა ცდილობს, რომ მედია ზეგავლენა მოახდინოს. ამიტომ ჩვენ რომ შევაჯამოთ ახლა თქვენი კითხვა, ეს ძალიან სერიოზული კითხვა არის, მე ასე გავცემდი პასუხს მას, რომ არსებობს დღეს ეგრეთ წოდებული რუსული პროპაგანდა და არსებობს არარუსული პროპაგანდა, ასე ვთქვათ, დასავლური პროპაგანდა. სამწუხაროდ რუსულ პროპაგანდაში ხშირად თვლიან იმას, რომ ჩვენ მოქალაქეები, ვისაც გვაქვს ჩვენი ეროვნული ფასეულობები და ისტორიულად არის ჩამოყალიბებული ჩვენს უნარჩვეებში, ქცევაში და საერთოდ ტრადიციებში, ვერანაირად ვერ ეგუება ზოგიერთ ისეთ დაუშვათ კულტურას, რომელიც ჩვენთვის გარკვეული ნაწილისათვის, ჩვენი სიტყვის თავისუფლებიდან, გამოხატვის თავისუფლების ფორმატიდან გამომდინარე და კონსტიტუციური უფლებებიდან მე მაქვს რა თქმა უნდა იმის უფლება და კანონიერი ნება, რომ მე არ მომწოდეს ესათვის კულტურა და მე მას არ ვღებულობდი. ეს არის ჩემი ნება და მე ბევრჯერ მითქვამს, რომ კანონში ასახული არის ძალიან კარგად ადამიანის უფლებები, მაგრამ უნდა იყოს ასახული მე სხვა ადამიანი ვარ, რომელსაც გარკვეული ფასეულობები გააჩნია ეროვნული, რომელიც თავისი მნიშვნელობით და ღირებულებებით ხშირ შემთხვევაში და ჩვენ ასეთ ფაქტები გვაქვს, ჩემ სიცოცხლე და ჩვენ სიცოცხლეზე ძვირფასი არის. რატომ არ უნდა იყოს დაცული ჩემი ფასეულობები ეროვნული ღირებულებები კონსტიტუციის დონეზე, რომ არავის არ ქონდეს უფლება შელახოს ჩემი მწამსი, ჩემი რელიგიური შეხედულებები და ასევე ჩემი კულტურა. ეს ერთი. ჩვენ, ესე იგი, ასევე ვალდებულება ავიღე და კონსტიტუციაშიც არის ეს მოცემული, რომ ვიცავთ უმცირესობის უფლებებს, ადამიანების უფლებებს და მათი ნება არის დაუშვათ თავის სხეული იქნება თუ თავის კულტურა, ესე იგი ატარონ, გამოხატონ თავისი აზრი, რა თქმა უნდა კანონის პარგებში, მაგრამ დაუშვებელი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის, რომ ჩვენ აურიოთ ხოლმე, მე თუ არ მომწონს და გავაკრიტიკე დაუშვათ დასავლეთის გარკვეული მიმართულებები და იქ დაუშვათ თუ ვიღაცა ლობირებს უმცირესობის ფასეულობებს უფრო მეტად, ვიდრე დაუშვათ იქ ეროვნულ ღირებულებებს, სხვა შორს იქაც არის პრობლემა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე რუსულ პროპაგანდას ვეწევი. მაგრამ ახლა სამწუხაროდ დაემთხვა, რომ გარკვეულწილად რუსეთის ინტერესები და კრიტიკა დაუშვათ უმცირესობის კულტურა, რომელიც ჩვენში ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და ჩემნაირი ადამიანებზე მიუღებელი არის, გამოდის, რომ მე ვეწევი რუსულ პროპაგანდას. არავითარ როგორ შეიძლება საქართველოში რუსული პროპაგანდა გაწიოს ნორმალურად მოქალაქემ და ადამიანმა, მაშინ როდესაც რუსეთის მთავრობა არის ოკუპანტი რა, ის უბრალოდ მტერი არის ჩვენი ქვეყნის. თუ ვინმე იტყვის, რომ მე მხარს უჭერ საქართველოს ოკუპაციას, რა თქმა უნდა ის, ესე იგი ჩვენი საზოგადოებისათვის მიუღებელი იქნება. მაგრამ თუ დაუშვათ ის იტყვის, რომ მე არ მომწონს დასავლეთში დაუშვათ რაღაცა ღირებულებები და მე არ მინდა ეს ვატარო, ეს არ ნიშნავს რუსულ პროპაგანდას, ეს ერთ საკითხი. მეორე, თუ მე ვიტყვი, რომ მე არ მომწონს დაუშვათ იგივე მთავრობის დღევანდელი რუსეთის მთავრობის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში რაღაცა დაუშვათ, ხო ჩვენ ხო ვაკრიტიკებ საკუთარ მთავრობას, მე სხვათაშორის ვაკრიტიკებ, მაგრამ კონსტრუქციულად ვაკრიტიკებ, მინდა რომ რაღაც შედეგი დადოს, ხო, და არა ვარ ჩასაფრებული და პირიქით, თუ რამე კარს გააკეთებს, ხარსა დაუჭერ და შეიძლება იმაზე მეტი გავაკეთო, ვიდრე დაუშვათ თვითონ ისინი ცდილობენ, ხო, მაგრამ ასევე მე მაქვს უფლება, რომ გავაკეთო ნებისმიერი ქვეყნის მთავრობა, მაგრამ მაგ საქმიანობაში კი არ ვერე, მე გამოვხატავ ჩემს კანონი და გამომდინარე, ხო, და აქედან გამომდინარე მე თუ გავაკრიტიკებ და ვაკრიტიკებ დაუშვათ რუსეთის მთავრობას, როგორც ჩემი ქვეყნის ოკუპანტს, ან დაუშვათ მის პოლიტიკას იგივე თავის მეზობლებთან დაკავშირებით, მე ამის უფლება მაქვს და აქ არაფერი ისეთი არ ჩანს, მაგრამ
Ehla, me vigeb da me titona var evropel da chven titona vart evrope sakartvelos zart evropis natseli iqo zart iqo evropa ro chven kristianoba miiqo da kristianoba kherkhemali aris evropuli kulturis tsarmoshobis da deda aris da akedan gamomdinare ratkva unda chveni orienteri qovltis aris da chven shenarsi aris chadebuli imtomas gavqti chven kristianebi evropis saken strafa da chven titona vart evropelebi da kido sakitkhavi aris evropa israbis chvens keto chven vistrapit evropis saken kho es er sakit meoro sakitkhi Rusetsa sara aqs, kho gzada Rusetis nakhvari territoria faktat evropuli natseli ar da akedan gamomdira me magalta dartsunebuli aro guakhlois periodchi titon Ruseti gadadgav seriozul nabijes vara sakartvelos territorium tlianobis aghdgenidan daitsqeba es protsesi da amashi 100% dartsunulebulia me titon movesrebi me movesrebi imas rotsat Ruseti gamoatskhadebs ai mimartule deokupatsias da ragats sva format che gadavom soplio politika da Rusetis daadgeba demokratiisa da ganvitarebi gza da ert-erti ra vitsi ert-erti ყველაზე წარმატებული ქვეყანა უნდა იყოს თუ აი რესურსებს გამოიყენებს, ოღონდ დემოკრატიული მართლობაზე უკეთესი ფორმა კაცობრიობა და ცივილიზაციას არ შეუქმნა და რუსეთის გადარჩენა არის სწორედ ამ დემოკრატიული გზისაკენ, ევროპისაკენ და რა თქმა უნდა თავისუფალ ეკონომიკური საბაზრო ურთიერთობისაკენ და არავით არ იქ რაღაცა სხვა ტიპის მართლობა, რომელიც რაღაც რუსულ შოვინის გვაგონებს, თუმცა მოსახლეობას დიდი ნაწილი უკმაყოფილია და აი იქ რაც რუსეთში ხდება, იქ ხდება სხვა პოლიტიკური მოტივაციებით, მაგრამ მოდი გავმიჯნოთ. Მე ცალსახად ვამბობ, რუსული პროპაგანდა არის კონკრეტულად ის მიმართულება, როდესაც ჩვენ ფაქტიურად მხარს უჭერთ და ვაღიარებთ, უფრო ცოტა კი არ ვაღიარებთ, ვამტკიცებთ, ვამბობთ, როგორც ეს ხშირად ხდებოდა, რომ ესე იგი ჩვენი ბრალი არის, რომ რუსეთმა დაიპყრო საქართველო და მოახდინა ოკუპაცია. Ეს არის რუსული პროპაგანდა. Ჩვენ თუ ვიტყვით, რომ რუსეთს სხვა გამოსავალი არ ჰქონდა გარდა იმისა, რომ ჩვენ დავეპყარეთ, ესეც არის რუსული პროპაგანდა. Ჩვენ თუ ვიტყვით, რომ პუტინის თავრობა არის გენიალური და ვაფშე სწორედ იქცევა და იმიტომ იქცევა ასე რომ ჩვენ უნდა დავესაჯეთ რადგანაც ჩვენ ესე გავირჩეთ ყოფილი მთავრობა ხო ესეც რა თქმა უნდა არის რუსული პროპაგანდა ის რომ მე დასავლეთი გავაკრიტიკო და ამ ბევრ რაღაცაში კი არა ძირითადად ჩვენთვის დასავლური კულტურა და იგივე ამერიკული კულტურა ბევრ საკითხებში და იქ სხვათაშორის ეროვნული ღირებულებები და ფასეულობები ჩვენზე მეტად ფასობს და თქვენ კარგად იცით ელიტა როგორ ცხოვრობს იქ და კლინტონმა რაღაცა პატარა წაცა და კენავა პრეზიდენტი გადააყენა და ჩვენ ყოფილმა პრეზიდენტმა გეარტასთან მთელი თავდახირა დაახერა და პირიქით ვაჟკაცობაში და უხაროდაც რომ კიდევ კაი გოგოები მოწოდა და არა დაუშვა სხვა სქესის წარმომადგენლები. ამიტომ ჩვენთან რაღაცნაირად ის გაუგებარი არის. ხა რა შეეხება მეორე საკითხს თვითონ ამერიკამ გამოყო და არა მარტო ამერიკა ევროპაც ვრჩელობს რუსული იმის პროპაგანდაზე და თვითონ აი რუსულ პროპაგანდაში ისინი რას გულისხმობენ მე დეტალურად არ მინახავს თვითონ ეს დოკუმენტი კი გამოქვეყნდა რომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ რუსულ პროპაგანდას. რუსული პროპაგანდის ხერხემალი თუ არის ის რომ დაუშვათ რუსეთში არ არის მიღებული დაუშვათ იგივე რა ქვია ერთ სქესიან ქორწინება რაღაცა მსგავსი ეს რუსული პროპაგანდა არ არის ეს დაუშვათ არის უბრალოდ დამოკიდებულება იმ უმრავლესობის ვინც დაუშვათ აი ამ კუთხით დაუშვათ არ უნდა რომ თვითონ იყოს დაუშვათ ამის ინიციატორი ან ამ კულტურის მატარებელი ეს არის მათი კანონიერი უფლება და ამას მე მგონი ევროპაში პირიქით არ შეკრავენ დღესაც. ესე იგი, არ ეგონოს ვიღაცას რომ ევროპაში მართაც ეხლა იქ სად იმ ქვეყნებში სადაც დაუშვათ ერთკესიანთა ქორწინება არ არსებობს ჩვენაირი ადამიანი, ვისაც ეს არ მოსწონს და მილიონიანი მიტინგებიც ტარდება და ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი ამას დემოკრატიული ფორმატში ხდება ეს და ნუ ეხლა ყველას აქვს უფლება განკარგოს თავისი სხეული, თავისი ბედი, თავისი ცხოვრება, ზოგს დაუშვათ რწმენა აქვს ღმერთი, ზოგს ეშმაკი, ზოგს სატანის. რა მნიშვნელობა მთავარია რომ ადამიანი რომელიც მოღვაწეობს ამ საზოგადოებაში ხო იმ ფარგლებში მოექცეს იმ კონსტიტუციის ღირებულებებს აღიარებდეს რომელიც დაუშვათ მისვა სახელმწიფო მიიღო და პლუს ამას რა თქმა უნდა ცივილიზაცია მათ შეიმუშაო გარკვეული წესები კანონთა მიმართებაში გარკვეული მე ვიტყოდი კულტურა ურთიერთობის დაიშევა და რა თქმა უნდა საერთაშორისო ფასეულობებს ჩვენ პატე უნდა ვცეთ გვინდა თუ არ გვინდა თუ გვინდა რომ დაუშვათ იგი ევროპა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რა ჩვენ არ მოგწევს რომ მივიღოთ და ესე იგი ჯერ უბრალოდ ვისაუბროთ კიდევ ერთ საკითხზე რომ როდესაც პეტრე პირველის დროს ხო გამხო ფანჯარა გაჭრა როგორც ამბობენ ევროპაში ხო ჩვენ რუსულ ენაზე უკრძალავდნენ
საუბარს და სირცხვილად ითვლებოდა რუსებს, რომ რუსულად ელაპარაკა და ყველანაირად ცდილობდა, რომ გერმანულად ელაპარაკა, ფრანგულად და ასე შემდეგ. ხო, ეს იყო დამცირება, რა თქმა უნდა, იმ უდიდესი ერის, რომელსაც რუსი ხალხი ქვია. იმას ჩვენ ყოველთვის მე პირადად დიდ პატივს ავცემ და უზარმაზარი წვლილი შეიტანეს თუნდაც კულტურის განვითარებაში რუსმა ხალხმა და აერმა. ხა მე იმ რევოლუციებს და იმას არ გულისხმობ კულტურული კუთხით. Даже კომუნისტების პერიოდშიც კი იყო სერიოზული გარღვევები კულტურის მეცნიერებისა და თუნდაც ხელოვნების სფეროში. ხო და აი ამ თვალსაზრისით თუ ჩვენ შევხედავთ, ხო, დავინახავთ, რომ აი ეს კულტურული განსხვავება, განსხვავებულობა, ასე ვთქვათ, ხო, ეს არის ცივილიზაციის მონაპოვარი და არ არის აუცილებელი, რომ ყველა დაუშვათ ერთი კულტურის მატარებლები იყოთ. ამიტომ პროამერიკული, პროდასავლური, პრორუსული, პროჩინური რაღაცა, მაგრამ ერთი რამ არის, რომ ყველა ქვეყანას, ნორმალურ ქვეყანას და სახელმწიფოს აქვს თავისი სახელმწიფო ინტერესები, აქვს თავისი იდეოლოგია, თავისი შეხედულება და სისტემა და ვალდებულები არიან მოქალაქეები, რომ დაიცვან თავის საკუთარი ქვეყნის საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესები. აი ნებისმიერ ხალხ ამერიკასაც გააჩნია თავის ინტერესები ეკონომიკური იმიტომ გამომდინარე, არის ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა და ნომერ პირველი ქვეყანა, სხვა თუ არაფერი, თვითონ ბეჭდავ დოლარებს და აქედან გამომდინარე ისიც კი საკმარისია, რომ იყოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა და ამ დოლარებზე ტრიალებს მთელი ესე იგი ცივილიზაცია და ფინანსური სამყარო. ხო ესეც კი საკმარისია, ჩვენ რა თქვა სხვა საკითხები და ეხლა ასევე ჩინეთსაც აქვს, ასევე თურქეთსაც აქვს თავისი იდეოლოგია, რუსეთსაც აქვს. ეხლა რამდენად სწორი ეს იდეოლოგია, დაუშვა თურქეთის, ჩინეთის, დაუშვა ამ ეს სხვა საკითხი არ მაგრამ სახელმწიფო იდეოლოგია მეტნაკლებად ჩამოყალიბებული აქვს კონცე ერთადერთ ქვეყანა ვარ ჩვენ, ვისაც იდეოლოგია არ აქვს, ქართველებს რა. აი ჩვენ იდეოლოგია არის ის, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ და გვინდა რომ დავიცვათ ჩვენი ღირებულებები, ჩვენი ფასეულობები, რომელიც ტრადიციულად ჩვენ საერთოდ შეგვინარჩუნა ჩვენმა ისტორიამ, ჩვენმა ხალხმა და დღემდე მოგვიტანა და მე ვამბობ რომ კარგი, კი ბატონო, ჩვენ ხო ვიცავთ მათ ინტერესებს, ხო? მაგრამ დავიცოთ რა, ჩემი ღირებულებები, რატომ არ უნდა დავით თქვენი ღირებულებები, იმ ადამიანების ღირებულებები, ვისაც უნდა რომ იყოს ქართველი. ქართველობა მარტო გენეტიკა კი არ არის, ეს არის კულტურა, ურთიერთობის დამოკიდება, სამსოფლმხედველობა. ამიტომ მე რომ ვამბობ რომ მე მინდა ვიყო ქართველი და ნუ მიშლით ხელს რომ ვიყო ქართველი და ნუ მოახდენ ჩემზე დაუშვა ფსიქოლოგიურ და შესამიზემოქმედ, ეს იმას ნიშნავს რომ მე კონსტიტუციურათაც უნდა ვიყო დაცული, მე ხო ხელს არ უშლი, ვისაც დაუშვა უნდა იყოს სოფლიო მოქალაქეებს, სოფლიო ცივილიზაციის წარმო. კი ბატონო, მაგრამ ქართველობა მე ვიძახი კულტურიდან გამომდინარე და გენეტიკიდან ხელს არ უშლის არც ევროპელობას, არც ამერიკელობას. ამერიკაში რამდენი არის გერმანელი სიტყვა, რამდენი არის დაუშვათ ებრაელი, რომელიც ამერიკის მოქალაქე არის. ჩვენც იგივე მოქალაქეთა ინსტიტუტი შევქვენი და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ცოტა გააზრება ჭირდება, რას ნიშნავს პრორუსული პოლიტიკა. ეხლა თუ ჩვენ ლაპარაკობთ გერეუზე და კაგებეზე და ოფიციალურად ისინი ფულს იღებენ დაუშვა და ზრგამოთხრელ იმას ეწევიან საქართველოში, რომ გინდა თუ არა ესე იგი ოკუპაცია არამარტო შეინარჩუნ, არამედ პირიქით გააღება უნდა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ დასუსტება უნდა და გავლენების მოპოვება უნდა და მითუმეტეს ოკუპატ ქვეყანა, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები საგან უნდა დაგვიცვათ ჩვენ უშიშროების მან და იმიტომაც არსებობს სახელმწიფო, რომ ჩვენი სახელმწიფოსა და მოქალაქეების უსაფრთხოებაზე იზრუნოს და მე მგონია რომ ეხლა რუსეთს არ უნდა ჭირდებოდეს რაღაცა ეს აგენტურული ქსელი, რომ საქართველოს დაუშვათ უფრო სერიოზული პრობლემები შეუქმნას, იმიტომ რომ ჩვენ მეზობელი ქვეყანა ჩვენ თუ პრობლემებს შევგვიქმნით თვითონაც პრობლემები შეექმნათ. გასაგებია და საკმაოდ ამომწურავად გვიპასუხა ბატონ მუჰამედმა, თუმცა ერთი რამ მინდა მე განაცხადო, რომ აქ ეხა საუბარი არის ეგრეთ წოდებულ ოქროს შუალედი, რა უნდა ესე იგი ქართული საქმე კეთდება თუ არა. ამ ზოგადად დიდი ტელევიზიები აქ საუბარი არის, ესე ტელევიზიებზე, რომლებიც ფინანსდებიან და ითქვა ეს ყველაფერი და გარკვეულიც არის, თუ ვინ როგორ აფინანსებს ამ ტელევიზიებს და ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, ჟურნალისტების ნდობის საკითხი არის აქ, მეორე საკითხი და ასეთი მკვეთრი განცხადებები, რომ ისინი აკეთებენ ან ამერიკის ან რუსეთის საქმე საქართველოში, არ არის, რა თქმა უნდა, არ მიდის. იქითეს აიდანაც უნდა წავიდეს ჩვენი ახალგაზრდა დემოკრატიული ქვეყანა. ჩვენ კი ბატონობ თქვით იმაზე, რომ ფინანსების დამოკიდებულება მედია ბიზნესთან დაკავშირებით, მაგრამ აქ უმთავრესი არის ერთი რამ, რომ ჩვენ ვართ ერი, რომელსაც გაგვაჩნია ჩვენი პრინციპები, ჩვენი ისტორია და რა თქმა უნდა ჩვენი მედიის და ჩვენი ჟურნალისტიკის უპირველესი მიზანია, რომ ემსახუროს ქართულ საქმეს. როგორ ჩანს ეს ბატონო ჰამლეტ, აქამდე როგორ მოведით, რაც დამოუკიდებელი ვართ ჩვენ ბოლო პერიოდს გულისხმობთ? აი
rad smilei aș jurnalistica simistisro, cât este bătuara cartul isac. Ha, talian zneli are, simetă ha, gîve ai auigot ha, ceala paragot media institutze, ha, mesa contratând romelit factorat finanțuri dama uki de vreo argați ne ha, rada samale are, să ramu de nime gazete ar tu da finanțe baze da, imată talian ucirs ha, cine gâm de mesa clevașe, să ceala penarar se vede, mitumete crizișe da. Egla, să cartolot rad cu unda rogurșele bă, cu atro dama uki de vreo bivar, truța guau, se segi, rauțe. Tot 8 miliard de meti au aligo augusta, plus că 8 miliard de lari de meti, da, se numește 8 miliard de dolari s konebari, șadebuli, bankepsi. Chiar amis gasturileva, cei mai mulți care au arce uzile de banca, au arce uzile spacte iar de vart, arce arce, vom se te dau ușat, răudem la bădami ane, pentru să străbuți scone bai credon, tunde dau ușat, cu ale aucțiunze gamoitanos, dau ușat timp să arte șoarele de banca, mă romulimat, factura să cartolo, da musacleva, am două mari obiecte, mi-i guane, tun să amasi, musacleva să arit damne și avem tarobat, mi-i smer arce ulim tarobat, democrate ulice să arce ul, dar vii, vii să tavisi mi-i smuachuia, da, zalit arce vina, ik halchi ar perșu și era rău, și stau rămâne da gelul ăla, ca un suharot ar da isage. Egla, akedan ga om din are, ratkma unda, cuen veruit mitrom sa cartolul ar zdamo cu debeli, esaris formaluri, gereti imitom ato cuen rat ocupire boli, plus imas, ikidan ga om din are, tutom cuen imediat, sam suhar tam gomare oba și arda, veri kneba damo cu debeli, cuen, kidova e tchelu ambo pro, aseti valebis pirobev și rodisac, tutom pirobev karnahovs banki, ta karnahovs Leo, aseve, Sartașoriso, Sapinaso, Institute, Radkounda, Romil, Damu, Kudeblobaze, Saubari, Magram, Islom, Čuen, Daušat, Ragaca, Šeguidzele, Aim, Damu, Kudeblobis, Daušat, Parglepši, Imtaro, Gargoli, Šezgudebi, Arses, Ixnobaki, Tarobas, Tamimar Teba, Šhan, Ertimi, Martulevit, Muhteba, Home, Daušat, Akcentis, Gake, Teba, Khan, Meore, Mimar Tulevit, Ixnobara, Sartașoris, Ertimi, Tana, profesorat planeta, aghmoacinez pancristoerze. Vom rodi sa znache stroi, Kepleris kaun, Newtonis kaun, se grea ferat, arsul de boda, da, terti planeta, im modrobas, arim eurob, da, rad sunda, canon, opili, coi se ghi, canceri, miuhtero, i kragat sa i goda. Rota ce-mi hedat, to, taroba, hanet, problema smi adgeva, han meurez, da, hedat, to, armidi, sim, sorhazovan, exit, romel, tu mokles, exares, ce-ni economici sada, ce-ni musaclub, zangaciore, zangamokani, zatko, unde, hedat, to, i kavlene biaris, Schiada sa finanțuri zâlbiș, sărtea șorisog în politică, în data săcăm tip o privire dar că spăcte, da, chance că devoza, tito namaz iar la paracov, mai art ce n-a vrut, mai dăm aici, își te unici cu adamiane, visează că devo da, musacleva, tidi chami, au că politica și să caut gamoi bizme da, ce n-i mocala câbi, ro ce n-i vermi, xute trastam gok săcve, amitom, își vede goz media, veri cineva, finanțuri damau că devo, așa vei săcartolu veri cineva, la art ce vani gok ce n-a sete. Cuța da uare șoris, da ușat, ho? Magram, am arcevnis sașoaleba, arda guitova, cuen ma rusetis tauroba. Arda guitova, îmi toro, ola perigacă, te misa vițro, es arcevani copiluco, ar arcevani. Da, ce rad cu unda, cu sapthoebis, interese evident, gamam din nare, arceoni gau că te dasau leze, arceoni gau că te natoze, ei îmi dor ocupante iariza, mizgan taviro davicuat, am isat sa ciura, mazet zleri, daușat, partenerul cu ades, romelu, ce sunt sapthoebis, uzurocops. Egla, tu daușat, ruseti aigheb, aigheb, stavi stauze, Tumca istoriul at arteti hoșecule baricne, sacartolul sa mimar teba și șesul le boli, nigi usap tvoi visaki tvoi tvoi nakau și revit, radko unda, sa arta și urso, mecanizme, tu am ocupat deba, ce ni tuit vizai, nato chiararis. Ce ni tuit vizai, ne ajută, sacartolul ganu tardes, condes, ketele urtertoba, cola mezobeltan, vipet, dați ulebi, garantia condes, ro, de ocupația mohteba, da, arăun ce este teritoria sarșei heba, da, ipos, sa arta și urso, civiluri, tamași, cese, vi, razăți economica, ha, se adu, tu magrebi, vicrebi, economicul rata, zilerebi, vicrebi, da, tu, sunt politica, ganu, horțile, ce n-ați gris, holtis, mă uipă, timtor, ce politica, nu, debare, bari, zalean, strategiul, da, e scola, cu ca nașter de vada, sore, sacartolul unde ai pus, garantim, și dovis, aramar, tu, amir, caucasia, și aramar,
Vadon Hamletak, Medis, Ganitarevis, Pondma, Aseti, Europis Comisia, Pelazi scandaluri, Gahta, Esfata, Șoiz, Cartul Media, Șitsta, Ipan, Maserom, Es recomandație, Viram din Admisare, Via Cuet, Isaris, Aseti, Ragața, Natco, Mirom, Heli Suplebam, Gada, Hedos, Mis, Contractes, Media, Sașa, Lubeptane, Gau, Kmos, Angana, Hus, Isinia, Saubari, Aset, Telearhebze, Aset, Gamut, Sevze, Romle, Bits, Sidzul, Saubari, Saseve, Mahali, Rangis, politicuri, figure, bis, ara tolerantul, gamu, hatrevzeu, sau barie, dar am pise bulia, obiectivi, televizia, obiectivi, aris, ta pro, anti-turcul, ganska de bepsi, so, moții se te tidihani atare, anti-turcul, sa redacție politica, so, natcomia, da, se vei aris, so, fata, so, talk show, bepsi, am quanta comentare, bida, stumbre, bi, șerce, vita, so, aris, natcomia, deci, un vice, vei recomandația, scarda, emisarom, ac, si zulu se ne scoade, so, religiu, rumcire, so, bepsi, da, sexual, rumcire, se bepsi, tu scoade, scoade, amazet, aris, sau bari, patru, am le, ce n-am recomandație, bidan, nu da, da, vigerot, eschola perida, gauhtet, am recomandații, ca vitvale, ținut, tu ce nu da, șevi mușaut, ce ni, cartuli, ideea, cartuli zalat, ce ni, arăt că vi se obrinam ase, dar da, va regumirot, ce ni, media etica. Ha, es sacot seriozul e gans chadebar, mare contextul din tot am gulegele are, se recomandatie sa dar e vzehla, gulag telat githrat, radko unda, turketa mimarteba și ce ni agresivul, damu că de voleva, ce ni sahipti pevri interese, vidan ga unde arana era tare, spiza ce tonili, ta sa surul iar are, spagram. Situ sa da gamu hatu, stavi spulevi spargleb și tu adamiani gamu hata, stavi damu că de voci, gue ruseti, staroba sa mimarteba și dar a halkis mimar, ce ni sa obrot politica zevinț. Atares politica da ara khalkze da ara erze, ce kho ar ulaparakot musulmanebze, ce kho ar ulaparakot kristianebze, kamige imtor ro musulmaneba kristianoba eti soplio civilizatsiis chemadgeneli segmenti aris orive kho da akedan gaumdinare, rodesa chven ama tvin politikas vakritikebt, es aris gamokhatvis tavisrovis farglebshi tu media sashvalobashi adamiani midis, me gamokhatav chem azrs kho, ekhla me rusuli propagandis khardamcheri var tu da sau lori, mi-e da garcuiu, se clar, ce m-am spus, mi-ar fi rolul și Adamie Ani, mi-e gama hata, sau ce m-am spus, interese, scoda, ce m-am spus, interese, Europoli, culturi, da, ce m-am spus, tu ești copat, da, gaum din nare, amet abze, ercomis, Europi sada, civiluri, ce m-am spus, interese, sau mi-e tom, ce mi s-au barit, dres, principi și procartul este scoat, mă gram, ești procartul oba, nici n-am spus, mi-ar Europi s-a kern. Mimartuli, culturit, mrcamsit, da, aseve, cemi istoriuli, tradiție bine gaun din are. Ho, imtar, ce ho, trebuie să ardau, că Europa s-a gândit treaba, ce ho, rodisi, ho, steluba, da, se șende, ho. Ehla, metu da ușa, patru sem, rus hax, rus inteligenția, metu megobrem din cauz, ragața, da, da ușa, situația kida, ce megobarma, an da ușa, tigive, me da ușa, ce mi zmakat sebi, tu i kvigața arienda, i ojahem se pare bine, pulsul zanez, rusetis puliar, se gira gamut, instrument, se gira rusetis agente, var.
Turuzet zagente var, mașini arsebobs, special zapsahura bida, ima tu na data, sorul, și sa vam zad, unda mi-i o zome. Amitom, mi-e picroprom, titon ai aseti, damoke de boleba, zalian, iseti sare, magram, isrom, daușat, holot, ert specs mutset, ce? Daușat, sașoaleba, pro, holotus acriticos, da, la dat, arvod, pro, ce nu ziua studia și da, ce holotus acriticos, daușat, concretul, sahalti po ideologie, daușat, gina, turcati, gina, daușat, cineti, da, se șerbe, ugă, tau, stau, tic, nu, baro, se gvigața, musica, da, gui, cata, da, gvigața, guapina, se psho, i kina, ga, un dieru, a mai da, mai, se zic, ești sahalti po, si mas, meva, de greva, ce tu acritica, ruset, ti stau, robas, gasa, gebi, ocupante, biari, da, titor, rusebiro, ce s-a Da, ai Twitter nisrom, ce gavachahot, propaganda, situație, da, esegi, ketebi avio, johebi avio, da, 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 verio, da, ușa, tim adami, zet, sva, amstapsia, sva, shehedule, bebi, a, ce gang, gang, shehedule, bebi, ari, antundas, kesi, tim, tam, esholat, mi uge, bebi, ari, da, ce tu da, ușa, amaze, avage, te, ce gang, da, ce mi-am, da, ușa, holot, amaz, gașu, ke, promelme, presia, da, ușa, media sa, șoaleba, ratko, unda, es, ce mi s-a drept, mi uge, bebi, ari, tumsa, gamohat, Stavisului, Sparglev și Șeleba, Čađide, Spagram, Arsebovs, Aseve, Șinagani, cenzura. Etche Șeleba, Tkva, Gamuhata, Șenda, Orge, Radge, Dega, Budimia, Trohla, Erdai, Gives, Aketev, Daragaca, Ese Stavisului, Spectriari, Magram. Da, ce a copila, da, mi-a uretat, mi-a uretat, da, mi-a sametat, da, tu vii gata, am dat ușa, mi-a vii daica, da, da, ușa, turcati, tarobas, a criticat, americii și arteului statului administrație, da, ga a criticat, am ochta, ma gram, am azi arunda conde sistemului, da, miznobrivi, hasiati, imitor, ce în, unda ga vitualistio, ce în eronul interese, da, media și euzulia, princip și, an provocireva muhti, sa muschoiti zaleba, tu mas politicuri gavlene bia, media ze, da, și te teme biti amuzie, da, vreau să fiu și emoționali, ce nu vreau să fiu, ce nu vreau să ai lipsami, mi-aș da, tu stroi cira, ai să-i ai sazo gadoeba, ai chiar aici, ai gani sazo gadoeba, canți mobiliari, ce si na alde, da, modi e să-i ce am da, da, sa-ți cira, ti e nebda, da, i e nebda, rusetit taroba, i give, sa cașuli, si zgamo i e nebda, i mi to ga ochete, to cum imam ochtine, to ocupație ro, sa cașuli ar mucțundo, sa cașuli am de inhanie, ca vida, ta ocupația ki darcea. E bătrân, sorry, da, mașină. Și eu nu am lăsat mereu, ce n-a concret ca țaris, homo, transpobiuri, sidului, se ne-a stat că e temari, s-a gamu copil de scoate, ce s-a întâmplat, s-a valit țaris, s-a cumulat, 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 Sakitri, Asaval, Dasaval, Osorot, Media Sașoleba, inspirat, Meda, Sajertot, Ertvanes, Daudek, Harsida, Paktura, Ceva, Ceret, Arasasasul, Sameurno, Micebis, privatizarea Gaskusevi, Sakitri, Kočori, Sama, Slobireb, Arvicima, Olšem, Tuhažim, Mašindeli, Liderebi, Mokalakta, Kaušeri, Ševardadze, Arvici, da, interesebuli, Alba, Tabacina, Arvicem, Tuhaži, Rogor Moktevu, Dam Sakitri, Zgatano, Orimo, Svenite, Komirebuli, da, čujem, Kola, Perigalo, Ketetim, și ce cu cerebin. Imi și unde Grogorski, ca țratul turava, mete ga uita, Grogorski mă uita, Helzevuleva și opilim tauroba, ho, im tu ce se gimi, la Siska nu uita, da, aici s-a trebuit, ga gidobi, ara s-a spus ame urno mice vizda, facteura se gimi, vermu astra, schidro, ca ierto, mengoni, pehi da sad goli adgili are cremo dada, saflovicki, uțhole mi s-a gimi, mugi, ce da rog, e gida, ho, e la tu, idul, saflovic, kemaic, cartolevi, arian, mi s-a flavic, da, uțhole bi, argo saflavic. Tumsa,
Da, bătrân Hamlet, ce n-s aubari are, și se trătează unde mă gătăm cu bici, sucoala, ce răs tui thacă obiectivi, cuiris pa literatura tăsari, sam comisis, angarișim, are și se te presi, și se te medii, și se te gamotse me bida, televizie, se te nu mukure, caos mukure belida, caos un kit cheli, ho, am asta să acum od, didi tirajit as gamotista, nu să cartu oșe, terte rating gitat snobili, gamotse me biari, să acum să amashi, da, amitom iba deba, aseti kit cu da recomandăția să sore, da, amitom Sacartos care este prebasucni, anvata nu am retroi sau Sheikh Nasor asistul și nașe de homo transpobiul și zilele se anis monitoring risc meditiv sistem. Echla rare, se ce ai chedă orice lui meu ore, prea nu arare sa sua, ca mea rogor, să mă cală că de ce și echla, vin smitson să aici are pare varome, medii se interese, fi sau de la jurnaliste, vis gansa cu trebit, da, ce mi gans hadeva, e zara, zara, am haris gans hadeva, martozaris, obiectul, da, mă chedeu, ce-mi colegă, ta mi-o. Arali sa surul, era tkvam, da, istrom, ce n-a ușat, undați armocțon, stau și ce n-i, e sarari, sa culturi, smata rebeli, adameani, a ușat, undați ce n-i teriari, da, nu, ce n-i vertical, gamo, hato, ce gamare, sistematic, era tkla, misi și urat opada, volum de gada, ula, dar arat se vis, arali, prosto, sa surul, arali, da, e se n-i amas, rato, ake tebe, da, rato, moi tkove, n-am as, imitoro, es, schoacior, orive, es, sakval, seriozul, masobrevi, sa șoleba, ureba de aris, obiect. Salian de auditoria ca o sfasta. Arsiamune, protestați că carcoul zale, protestați că șverde, ba da ușa damoc de buleba, egive da ușa un ceresul basta, dacă au și rebit, da, ratcom, da, iseni, tausița, tausița, timtora, ca țaria, da ușa tim culturi, logor ce n-a vart, da ușa europei, jansavi culturi, smim de rebi, aseviarian, da ușa tim culturi, smim de rebi, sacartoloșii, beuriarian, ho, beuriarian, sotarniarian, arian, ho, da, ratcom, unde se găsește mat interesiv, da, mat ca lobby, e că om serios uțcoici, se ne atu de anul, ai ce da, ușa, glanzgaven, guagineben, ragat se imara. E la lanzgua, gineba, da, ai tu, da, ușa, canonizar, arsebo, sa sa martlo, arsebo, ce sa va misi sa, cili sa va misi sa, da, și ce uzele, atma, ta vi dai tona, ce sa zogadeba, și zgau si ragat sa acteva, de la citveri, polemica, ragat sa, isa, galanzgua, gamolanzgua, escolignoba tuarari, da, zanașaul tuarari, se la modis home, da, cartul și rusești să ai tu, de data sa ginebe, nertvanez, luci smagi vrat, da, mengoni, tarubaștia se are, se rada, egla, ikro, da, ce sunt, da, ușat, rodedis gineba, še urat copare, situaze, ho, colea da se ceri, ja muște, gari tara în arikne, va rusești, sul se gertvanez, camel tu ești smagi vrat, dedis gineba, hoda. A când am gaum din arehla, un cartolevs, cu axe, sam tu haro, trovi, ci tromi, ai Adam Jens, gada, gada, critique bar, agața, tu da ușat, es, Garcoul imas, uplevești uzgudavs, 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 uplevești uplevești uzgudavs, uplevești uzgudavs, uplevești uzgudavs, uplevești uzgudavs, Canon is parglebi din gamul de var, ta mas uke fizicurat helsușuli, ta arvazul sa șoale basul, ta visi azri gamohator. Es uke canon is dar govarda, și se va misi, mokve debat sunt am okos mas, canon is hridanda. Ai am concretul ce am tuași, recomandație bi-a, ha, rau cu ce, este că ra, ha, tau cu rot, situaze, jurnal, ha, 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 de cam o cantă ce mi-a zărit. Dar ușor mi-a armonit toți potenis politica, sa ca tu lustra, mi-a martebat. Tu ce-ai dat datul pe care ți-a dat datul pe mașină, dar ești rodisat sau baricima de ocupație. Hoda, manam de aris, scola pe ta mașină, situabis, gadat se mai aris, mă șob. Hoda, a când am gaum din arehla, era, se gima, nu da, gost, pasuhi, situaze, se gima, cam o cantă ce mi-a zărit. Asta e șelva, e la pierda pe etere, ho situație. E la mea șelva, e la gata, gama cu atât, e la gata, e la gata, e la gata, e Ageps, bazul, mezacutre. Mezacutre. Magram. Tu dau și atcanul zardavar, cum e cu camul spargul și mokvede, ho? Așa, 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 aș
Tu ikneba moțodeba, rom esegi daușa ჩვენ ქრისტიანები ვარ, ჭეშმარიტება და ასე შემდეგ და ვაფშე საერთო შეურაცხყოფა, რა თქმა უნდა, ესეგი ეს კანონში დაამკაცრად არის, აქ კონსტიტუციაში არის ჩაწერილი, თუ გიჩივლებს რაღაცა, ამაზე რა თქმა უნდა პასუხს ვაგებთ, აქ მარტო ჯარემაზე არ არის, ეს არის ესეგი უკვე სადღაც ამბოხებისაგან მოწოდება და შუღლის გაღვივება, ეს უკვე მუხლი არის. Sacul seriozul e muhlear. Hoda, tu daușa, monitoring și golis hop, samas ro, ce daușa, pasul este geblobi, sakit hida, ca nu, ki batonu, tu danașa u cei caus, mașin, unda, mimarton, samarta dam sa, organul, gamoi culio, da, și sa am zis, gata, si sa samartulus, hoda, e la mema garta, golap telat gitra, beura ca sa armul, daușa, ce mi gemone bidan ga un dinare. Magram, mă vorbesc de aur, ai daușat, uheși canonist, dar voi ai codat. Echla, tu daușat, vei gata, tu trebuie să mecanismi, cargia, mara, tu trebuie să mecanismi, medieș, sacartolo și arase, corporații, interesi, arase, tu cenzura, ikida gaum din aria, tu cenzura, se junat profesionalism, ikida nare gaum din aria, profesionalism, etica, samsuharu, armușa, ikida gaum din aria, faptul că junat profesia arase, da, ikida gaum din aria, profesionalism, etica, zeu na visa obroda, ciritade, cam s-a dovolit, les, მედიცინის მესაკუთრეთა ინსტიტუტი, რომელიც არის ფინანსურად დამოკიდებული ფინანსებზე და ფინანსებს ვერ მოიპოვებ საბაზრო ეკონომიკური ურთიერთობიდან გამომდინარე, შენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე. Ამიტომ საუბარი იმაზე, რომ რაღაცა თვითრეგულირების მექანიზმი არსება, მე იმიტომაც მემართავ მთავრობას, ამხელა ბიუჯეტი გვაქვსოთ, რომ თვითონ ამბობენ და ვერ ხარჯავენ, წესიერად ვერ ხარჯავენ, მე ვფიქრობ, რომ მიზნობრივად ვერ ხარჯავენ და შედეგი არ აჩანს, ხო? უნდა იყოს გამოყოფილი ფონდებისათვის, იგივე იმას პირველ რაღაც ამხელა armaza resursebi zvaharjeb chven chveni jebidan iharjeb kho ezegi da amdros aravin arari chveni tsaromadgeneli sazogadoebis titon im sabchoshi ეს ვიცე პარლამენტმა მიიღო კანონი, პარლამენტმა 6 კაცი გამწესა, საკონტროლო პაკეტი ხელშეუჭირავს, საზოგადო ტელევიზია დაარქვეს, ჩვენი ფულით იკვებებია, თან უზარმაზარი მილიონებს ჭამენ, ათეულ მილიონებს და აქედან გამომდინარე საშუალებასაც არ გვაძლევენ, რომ მედია სივრცე გავაჯანსაღოთ. რა თვალს არის? ეს რო იყოს დაუჭა ის თანხები გამოყოფილი, ხო? მე ამ თანხებით და ამ გრანტებით სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, მე შეუწყობდი მედიის ინსპექტორის განვითარებას, რომელიც საერთაშორისო სტანდარტების, იგი ჟურნალისტთა პროფესიულ ინტერესებში მოვაქცევდი და არა დაუშვათ, მხოლოდ დაუშვათ გარკვეული სპექტრის ინტერესებში და ეს აღარ იქნებოდა აღარც პოლიტიზირებული, და იქნებოდა ობიექტური და ობიექტურობაზე მოთხოვნა, როგორც კი გაიზრდება, პროფესიონალიზმზე გაიზრდება მოთხოვნა და აი პროფესიონალიზმზე რო გაიზრდება მოთხოვნა, თავისთავად თვითცენზურა უკვე ჩაერთვება და თვითრეგულირების მექანიზმი. ამიტომ მე ფიქრობ ორმოცი მილიონია თუ რაც არის, იმის მაგივრად ეს თანხები, რომ ფონდების სახით ესე გამოიყოს და მედია შეუწყოთ, იმიტომ რომ ფინანსური წამებიანი არის ეს დარგი, ეს ბევრად უფრო კარგ შედეგს მოგცემს, ვიდრე დაუშვათ ერთი საზოგადოებრივი ტელევიზია და დღემდე ვერ გავიკვირკვია ჩვენ ეს საზოგადოებრივი არის, პარლამენტის ტელევიზია, ზოგი ამბობს, რომ იმ სააკაშვილის იდეოლოგიის წარმომადგენლები არიან, გავგებარი არის, თუ ესეთი მდგომარეობა არის, მათ ხელში არის და უმრავლესობის ხელში არის, რომ მაგრამ იქ მონაწილეობდნენ სხვა შორის ჩვენი კოლეგები, კანონს რო ღებულობდნენ, მაგრამ არ აღმოაჩნდათ სიღრმე და საბოლოო ჯამში მიიღეს ესეთი კანონი, რომ დატოვეს ძალაში ის, რაც იყო. ანუ ისევ პარლამენტის ტელევიზია, პარლამენტს კიდევ არ შესწევს ძალა, რომ ფაქტობრივად გაუმჯობესოს ხარისხი იგივე პირველი არხის მუშაობის, ხო? და აქედან გამომდინარე არის მთელი პრობლემის სპექტრი, მოსახლეობას უჭირს და ამ დროს 40 მილიონი სადმედის, როგორ მიდის და რა მიზნებს ხვარდება, კაჩულმა არის. ამიტომ სტანდარტებზე რომ ლაპარაკობთ, ხო, პირველ რიგში საზოგადოებრივი ტელევიზია უნდა იყოს, აი რო იტყვიან ხერხემალი. Dreș factorat ele sirteșe rustavi liderul. Cine a doilea și realorat, ho? Art rustavi care nu dați cine a avut de gătumat. Mocala care o prevede să aibă interes de a avea. Rost sazu gădui televiziei. Cost număr pe. Cost. Iar ik micer zaiba. Ik ne va folo tept. Sazu gădui de să aibă interes. Iubat. Pardon, am le dat scris națiul și mă mîndă și se ușeve. Ho, ce ne xau. Mi-a bara că tim tema zi de recomandări a tip mi-a scoată șoris. Nes Europis Comisia zi beta am bir matcaru guana. Hai test documente. Da, ce engamu gădui da. Zir pasut ele ma cure blabista tip mi-a gândit că le test documente. Martalia, amunari de bici, au ikit, da, batun hamletan, salian, cargat, șevehet, im teme, sa teme, ce cu iuho sa suga de vesti de interes, da, mei se vin sta interes, te bam teme, ce se gizile, a se eteșit, am batun hamletan, a ce îndagui ca și ne da, gami hilo, te steme, da, gami hilo, te recomandați, biro gurga, că te sra, magram, tawari, da, upirveli si tema, rați, se uhiat, ceba, da, sam suharua, e sura, da, scuzna, tu și minda, e se tira, sa sa suga de iba, ucu, hoar, da, ibnam, pro rusuli, pro europuli, tu pro americuli ideologii, da,
უკვე ტელევიზიების თუ მედიისადმი უნდობლობის საკითხი ხო არ დადგა. მართალია სოციალურმა ქსელმა გარკვეულწილად იმოქმედა და აზრის გამოხატვაც აქაც ხდება თავისებურად, მაგრამ რა არის ეს მედია დამოუკიდებლობას ხო არ საფრთხის ქვეშ ხო არ აყენებს ეს ყველაფერი? რა საიდგენ მიდის ესეთი ფინანსური დამოუკიდებლობა ჩვენი მედიის? თუ შეგიძლიათ ბატონო ხავნეთ ამის შესახებ. რა არის ახლა? მე მაინც იმ ადრესავა, რომ მედია სივრცეში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების ინტერესებიდან გამომდინარე უნდა განხორციელდეს სამართლებრივი რეფორმები და აღუდგინოთ უფლებები ჩვენ ჟურნალისტებს და დაუბრუნოთ პროფესია. სხვა შორის ამაზე იყო საუბარი პარლამენტსა გვარი არ უნდა დავასახელო, ახალგაზრდა პიროვნება არის, ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე არის. ხო და ძალიან დაინტერესდა, მაგრამ ეთქვა მე პარტიულმა ინტერესებმა, იქაც აწყობთ ის კანონი, რომელიც დღეს არსებობს, უფრო ადვილი არის მართო მესაკუთრეები იქიდან გამომდინარე, რომ მათ ეკონომიკურად უჭირთ და ეს არ არის ბიზნესი, უბრალოდ ისევე იბეგრება როგორც ბიზნესი და სიმონში არ არის ბიზნესი, ესეც სისულელე არის, აბსოლუტური სისულელე არის, იგივე ჩვენი საგადასახადო პოლიტიკის მხრიდან, რომ ლაპარაკობთ მედიის თავისუფლებაზე, დამოუკიდებელ ხელშეწყობაზე და ისევე იბეგრება როგორ დაუშვათ კარხანა, როგორ დაუშვათ იგივე რესტორანი, ან რომელიმე დაუშვათ საწარმოო, ხო? ეს ყოველთ მიუღებელი არ უწყობენ ხელს, რომ ტექნიკის შემოტანის და საბაჟო იმის გადასახადები იყოს. ადამიანების რაღაცა იმის გამოწერა უნდა, აპარატის რაღაცა იქ, ვიდეო კამერის რაღაცა და იმ თუ შესაძლოა 200-300 ლარს გადაცდება თუ არა და ეგრევე ყელში წვდებიან და ახრჩობენ და მე ამფულებ, ან როგორ იღებთ ამ ხელფასებს, გამიგე ამ სისხლით ნაშოვნ ფულს როგორ იღებთ და არ ფიქრობთ იმაზე, რომ ხელი შეუწყოთ იმ გაჭირებულ ხალხს, ვისგანაც ესე იგი თქვენ ცხოვრობთ რა. როგორ შეიძლება, რომ არ დაფიქრდეთ რა მდგომარეობაშია ჩვენი მოსახლეობა და ამხელა ხელფასები ქონდეთ? თქვენ მეტი უნდა ქონდეთ იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობასაც ექნება საშუალება თქვენი დაფინანსება. თუ მოსახლეობა იმის ზღვარზე დგას, სიღარიბის კი არა, როგორ გადასცა ამ ზღვარდა, ამ დროს ესე იგი ასჯერ მეტი ხელფასები აქვს, ხო? ეს ყოველთ დაუშვებელი არის. მაშინ უნდა არსებობდეს რაღაცა ფონდები, იგი როგორ მედიის დამოუკიდებლობის და იმ ადამიანებს ვიცეთ, ვის მართლა საქმესაკეთ. ამ ბოლო-ბოლო წილში ჩავაყენოთ, რომ ადამ სამინისტრომ რომელმაც დაუშვა რაღაცა ეკონომია გააკეთა, ხო? და ის საქმე კარგად გააკეთა, ცუდად კი არა, ხარისხიანად გააკეთა, ხო? იქიდან დაუშვა ერთი 3%, 5-10% მოხმარდეს მათი ხელფასების ფონდს რა. შედეგზე ორიენტირებული უნდა იყოს ეს ხელფასები, როგორც ნებისმიერ საწარმოო. ესე წარმოება ქვეყნის მართვა, როგორც წარმოება იმ პრინციპებსაც ექვემდებარება, გარდა პოლიტიკური მოსაზრებების არსეულს ასევე ფინანსური მიდგომები და მენეჯმენტი სხვა არაფერი არ თუ არა ეკონომიური აზროვნება, რომ ეკონომიურად უნდა იყოს მომართული გუნდი და რაც უფრო ნაკლებს დავხარჯავ და მე შედეგს მივიღებ, ეს უნდა იყოს პირველ რიგში გამსაზრდელი და მე იმას კი არა პირიქით, რომ არ იყოს მეკთამეობა, რა თქმა უნდა, და რომ არ იყოს რაღაცა ესეთი ბიძგი, ხო, უნდა კარგად ცხოვრობდეს, კომფორტი უნდა შეუქმნას მოსახლეობა თავის დემოკრატიულ წესით არჩეულ მთავრობას. რა თქმა უნდა, ხელფასები და კომფორტი უნდა ქონდეთ მათ, მაგრამ არა ისეთი მდგომარეობაში, როგორც ეხლა ვართ ჩვენ. მაშინ საზოგადოებასაც უნდა მისე შეხო, საზოგადოებამ დაგა საქმე, ხო? საზოგადოება ხო მოგცა ხელფას, ხო გაძლევს, ხო? ხო ცხოვრობს ჩვენი ვრად, ხო? ხო იცინი, ხო? ხო ყველაფერს ღემილითა და იმით უყურე. აბა ერთი გაიარო რა ხდება ქვეყანაში, ხო? აქედან გამომდინარე თქვენ დალოცულებო თქვენ რაღაცა ისეთი მაინც შეიმუშავეთ, გამეგე რომ მოსახლეობამ გაიგოს თქვენი მდგომარეობა, გაჭირვება და მე ფიქრობ სხვა ჩვენს ახლა მომივიდა თქვენ და საუბარ შესიძლია. აი, როდესაც რაღაცა ხო არის პრემიები. პრემიას ადამიანს აძლევენ, როდესაც რაღაცას გააკეთებს. გამიგე ეს გააკეთებს წარმატებულად გააკეთებს. ხო, ეს წარმატებულად, ესე იგი უნდა იყოს ამონაგები. რას ნიშნავს კარგი მენეჯმენტი? ესე კარგი მენეჯმენტი ნიშნავს, რომ ყველაფერი ფინანსებზე არის მორგებული, ხო? თო ფინანსურად მისი პროექტი ან დაუშვა მის საქმიანობა იძლევა სერიოზულ ამონაგებს, ხო? ის დაინტერესებული უნდა იყოს და ამ ამონაგებიდან მას ხელფასი უნდა ეზრდებოდეს. ასევე უნდა იყოს თავრობა. კარგად გაატარა რეფორმები, ესე გააკეთა ეკონომია, მაგრამ ხარისხი კი არ გააუარესა, პირიქით გააუმჯობესა, გამოუყოთ რაღაც 10%, 20% კი ბატონო და მივცეთ ეს ხელფასზე, მაგრამ არაფერს როცა არ აკეთებს, კარგი, ესე იგი ახლა ხელფას აძლევ და საზოგადოებას ამას ვერ ხედავ. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი. აქედან გამომდინარე მე რა მინდა თქვა, რომ პირველი ამოცანა ალბათ ჩვენი არის ის, რომ უდიდესი ყურადღება უნდა მივაქციოთ ჩვენ თავისუფლების ხერხემალს. თავისუფლების ხერხემალი ეს არის ეკონომიკური დამოუკიდებლობა, ფინანსური დამოუკიდებლობა. ჩვენ სამწუხაროდ ვერ შევქვენით და ხელს უშლის სახელმწიფო, მე პირდაპირ ვიტყვი, საშუალო ფენის შექმნას. იმიტომ რომ საშუალო ფენა ეს არის გარანტი მედიის ფინანსური დამოუკიდებლობის,
ეს არის მოსახლეობის დამოუკიდებლობის გარანტი, დემოკრატიის შეუქმნელობის გარანტი და რა თქმა უნდა, ჯანსაღი მთავრობის არჩევის გარანტი. Da, rătcoa unda, taroba romersas, ganatele bolii, sazugadoiba cauza. Finanțura dama ucide bolii, taroba s-a rătcoaps. Imitor ganatele bolii adamianis, finanțura dama ucide bolii adamianis, martoa zalenzneleia. Martois, same principii arsebo, ce s-a plioci romers, gama ucideba. Esaris, catișe dai batone, carconi dai batone, gagaribe dai batone. Hoda, ehla, tușen, daușat, arahar, gagaribe bolii, da, har dama ucide bolii, da, sahar tu bășe, curși vermo kide, da, iseg verse gașine, sunt cu narat, cu scop, tu iseg ișen, principe bigac, morali gac, vermo kiskri din sfera vin, ver daușat, arcene bidu, sunt cu nestarat, cu scop. Tu ești gheșen, valiara gaugsta, imazi ar picro, pro, ragața, va fi dat pictevi, ratom asetii unde dresi pe ca narogorit sa cartelul, dacă o vedem de drebi vart, ratom unde ai gata, am gomare obaș, va roța me valima, pe valiz gata, tazo picro, dar arată ușat imazi, ce unde dare pe clubi vart, pe ca narogorit, ratom taroba da ușat, ase unia tot se vada, ratom aricanem, am resurse, am vinușile scris, ratom aram bobs. Hoda, ai amitomat, me picro, de aici mi pare ba, rom, e scola peri, hudeba, șeg nebit. Amitom medis damoukidebulobis kharisxi ushvalot damoukidebuli aris im jansa sazogadoebrevo kulturaze romelis aris foni am medis finansori damoukidebulobis chven ratkva unda sazogadoebam medis produktis momkhvareblema kheli unda sheuzqot kheli shetqoba ra aris ekhla me tu momtsons daushat gamotsema me imas qidolob me imas vafinanse mara khaks puli tu ara ak rogor unda daapinas kho akhena gaudinare ise mivdevart ik chveni pulebis admedis byudzhetchi byudzheti kide rogor gankargas მედიაზე არ ზრუნავს, პირიქით მედიას ატყავებს, უბიძგებს მას, რომ ესე იგი რუსული ფულია, ჩინური ფულია, თურქული ფულია, რა შუაშია, ფული ფულია, მაგრამ ის რომ ხარეთ არ იქცეს და ვიღაცის ინტერესების ლობირა, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სახელმწიფოს, სხვა მტრულად განწყობილი სახელმწიფოს ლობირებაზე, ეს უკვე სხვა საკითხი არის. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, ეხლა ჩვენ პრინციპში რუსეთის მთავრობა გვეხმარება თუ Hezgușeli. Da, e interesat. Anu, Tu canos argos, uke, samartle brevi, mecanisme bunda am ucvadeta. Tu ruseti gagizi andeva, rara unda gui poza, da gui poza, dole poza, vere tu tonat, mesa am sopule om și ceai meva, da, rasmo i des magaz nahal, da. Argine este, da probilo, zakvie mas, umbana stamaši, ne bune tu ari strom, ruseti taroba gonsmovi des, mas, zarmazari sakve bi, da, udi dresi kvekana ari, da, druari so, demokratul le se vzega da uides, ne bune, amisatu se mzadeba kidevat, mi se mgunia, raga sa musahleo. Da, rătcoa unda, ჩვენ ar acuteva de ocupație. Ești are sistemul de auțile de nu Hamlet. Cirpasot, el m-a porul, lebo, me, italian, momicul, nadres, vadon, Hamlet, se seti, kit, hoada, ce, me, kit, ertel, vime, ore, bro, marga, ucer, de bit, am tema, zic, cu ekneva, sau bari, armida, arșeve, hom, ce, mi, tele, m-a porul, bli, se, te, se, Cerils, da, șem de gada ce mi-aș fi amasca, vitoale ține brom, tu și ghizile, tu i s-au breto, s-a ca cartul jurnalistem și eu, s-a ca cartul i s-a arts odina, da, nu cargat mo cartul jurnalistem, i și eu, iar i-a am temaze, tu ghe clipat sau bariu, ce mo cargo telema cu rebelul, ratma unda, me arvici romel gada ce mi-aș fi rogo, da, scoate și orismo, ca tu când m-a galitit, s-a revan cu ingile, am Gheorghe Cuirica și uspea ca tu premier, mi s-a schid ca ugza una țerili romel. Ერთ-ერთი თემა და ამ თემას ისე მე ვეთანხმები, კი ბატონო, არ შეიძლება ამ თემის გულის გულთან ახლოს მიტანა და ჩვენ გვექნება ამაზე საუბარი და შევეხებით ამ თემას ბატონ ლევან გუნჯილიასაც მე ანა თუ მოვასწარით ამ გარკვეულ დროში ბატონი ამრეთ დღესაც გვეთქვის, მაგრამ მთელი ერთი გადაცემა და არა მარტო ერთი გადაცემა, მე გპირდებით რომ მიუძღვით ამას თუ რა კორექტივები უნდა შევიტანოთ და როგორ უნდა შევეხოთ ამ თემას. ეს ხოთაშორის ეს ძალიან რთული თემა არის, საკამათო თემა არის. ეხლა მე ვფიქრობ რომ
ჩვენ იგივე დასავლეთთან დაკავშირებით, ევროპასთან დაკავშირებით, რამოდენიმე წლით ენობრივ ბარიერთან დაკავშირებით ჩამორჩებით, ესე იგი ჩვენ უნდა ვიცოდეთ ბრწყინვალედ ქართული ენა, ქართული ენა რო ბრწყინვალედ იცოდეთ ძალიან კარგად უნდა ის ეს არ არის მარტივი ენა, იგივე მეტყველების კულტურა, ამას ჭირდება დრო, ამას ჭირდება ფინანსები, ამას ჭირდება საკუთარ თავზე მუშაობა, შეიძლება ქონდეს ბრწყინვალე გონება, ნიჭიერი ადამიანი იყოს, მაგრამ მეტყველება ჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა, ისე როგორც ფიზკულტურას, ეს იგივე არის, ფიზიკა არის, ეს მარტო ტვინი არ არის, ეს ფიზიკა არის, და სხვა შორის იგივე ლოგოპედები აღარ მინდა, მაგრამ ვინც ამ ხატრულ კითხვასთან დაკავშირებით საკმაოდ ძვირადღირებული მასწავლებლები არიან. ეხლა ჩვენ თუ დავუშვათ ამ მეც სხვა შორის ხშირად მეშლება ხოლმე. კი, არის ეგ ეგ. ტელეჟურნალისტებში გრამატიკულ და პრესაში არ უნდა ტვინი რა შეეხება დავუშვათ მეტყველების კულტურას, იმას ზოგს მეგრული აქცენტი აქვს, ზოგს იმერული, ზოგს გურული. მაშინ გამოდის, რომ ეს იგი საერთოდ სივრცე უნდა დავტოვო და ეს არც ეს არის სწორი, მაგრამ მეორე მხრივ ახლა რა თქმა უნდა სასურველი არის, როდესაც დიქტორი მართაც დიქტორი უნდა იყოს, იმიტომ ეს ისეთი პროფესია არის, რომ დიქტორმა უპირველეს ყოვლისა თავისი დიქცია რა იყო ლევიტაინი და რაღაცები, შეიძლება დიდი ის არ ქონდა რაღაც განათლება და რაღაცა, მაგრამ ისეთი ტემპი ეს ნიჭი არის, ხო, როგორც პოეზიაში ხელოვნებაში და ისე. ხო, დიქტორებთან დაკავშირებით აბსოლუტურად მე ვეთანხმები. ახლა მწერლებთან დაკავშირებით, პოეტებთან დაკავშირებით, ხო, ხა რა შეეხება დაუშვათ იქ ჟურნალ-გაზეთებში, ხო? იქ რა თქმა უნდა, ხო, იქ, მაგრამ ადრე როგორ იყო, ცით კომუნისტების დროს ჟურნალისტი რო წერდა, შემდეგ გასწორებდა სტილისტი. და ჟურნალის ქონდა დაუშვათ 500 ლარი სიტყვაზე რა, 500 მანეთ შეიძლება მეტის და სტილის ქონდა 70. ამ დროს სტილისტმა იცოდა გრამატიკას, მართწერას, უყოლაფერ და ჟურნალისტმა იცოდა აზროვნება. სხვათაშორის ჩვენ უფრო და მედიას ეს ფუფუნება არ აქვს. სტილისტი ჟურნალისტი არის, ლინგვისტი ჟურნალისტი არის, მოაზროვნე ჟურნალისტი არის, რედაქტორი ჟურნალისტი, იმიტომ რომ ხო ვამბობ რომ ფინანსურად უჭირს, ახლა ფინანსურად რა არ უჭირდეს, ხო? მაშინ ენის შესახებ კანონი მგონი გამოვიდა, ხო? თუ არის რაღაცა. მაშინ ესე იგი სახელმწიფომ უნდა სუბსიდიები გაუკეთოს იგივე გაზეთებს, გადასცეს გარკვეული თანხა, უნდა აიყვანოს სტილისტი, ჩვენ უნდა მოამზადოს სტილისტები, გაჩნდება მოთხოვნელება სტილისტებზე და აქედან გამომდინარე უკვე ესე იგი იქ არანაირი ესე იგი დამახინჯებული ქართული სიტყვა და ის არ გაიპარება. ეხლა რაც შეეხება დაუშვათ ჩვენს პოლიტიკოსებს, ან დაუშვათ ადამიანებს, რიგით ადამიანებს, რომლებიც გამოდიან ტელევიზიაში და რაღაც რა, იმათ ნუ მოვთხოვთ რა, ეხლა იქ, იმიტომ რომ იმისათვის რომ გამართულად საუბრობდე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, მინიმუმ 1-5 წელიწადი მეტყველების კულტურას უნდა სწავლოდე, მინიმუმ გეუბნები და ის კილო სტალინი ვერ გადაეჩია ქართული ენის ლაბორატორია. ესენი როგორია პრეზიდენტები და ესენი ვერ ლაპარაკობენ იგივე უცხოეთში გამართული გეოდა. ჩვენც ნუ მოვთხოვთ ახლა ეს ცოტა რაღაცა ის არის, იმიტომ რომ ისე და ცოტა დრო აქვს სამწუხაროდ. ქართველებმა უნდა ვისწავლოთ ევროპული კულტურა, უნდა ვისწავლოთ ენაც, უცხოური ენაც. ამავე დროს ქართული ენა კარგად უნდა ვისწავლოთ, მაგრამ ამას რა თქმა უნდა პირველ რიგში ბავშვობაში უნდა ჩაუყაროთ. საფუ როცა დრო გვაქვს ახლა წარმოიდგინე შენ 30 წლის კაც ან 40 წლის ჟურნალისტი ახლა შენ დააწყებინე ახლა სტილისტურად გამოვიწერა. ესე თბილისურ კილოზე საუბარი ან რაღაცა ესე იგი სტანდარტი მოიგონე და რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი ეკონომიკასთან არის დაკავშირებული და თუ ჩვენ მივიღებთ კანონს, იგივე ენასთან დაკავშირებით და ჩვენ მართლაც აი ამ კუთხით დავიწყებთ ენაზე ზრუნვას, რა თქმა უნდა სუბსიდიები უნდა გააკეთოს სახელმწიფო. ანუ იგივე ჩვენ საზოგადოება უნდა გამოყოთ თანხები, ბიუჯეტი, ნუ შეხო ვიხდით არა, ბიუჯეტი გამოყოთ და ყველა მედია საშუალებებს, ვისაც უჭირს, შეიძლება ვერცა, თანხები უნდა ჩაურიცხოს და უშუალოდ უნდა იქ ესე იგი მუშაობდეს სტილისტი, რომელიც თავის თავზე აიღებს პასუხისგებლობას, რომ იქ ყველა სიტყვა და რაღაცა და გრამატიკულად იყოს დალაგებული. რაც შეიძლება მეტყველებას, მეტყველებას მაშინ ასე უნდა მოხდეს, რომ ეს ცოტა ადამიანის უფლებების შეზღუდვასთან გვექნება საქმე, იმიტომ მე მინდა მეგრულად დავუშვათ კილოზე ვისაუბრო და ვის აქვს უფლება მე ამიკრძალოს ერთი მითხარი, რომელიც მედია საშუალებას, ან მინდა იმერული კილოთი, ან დავუშვათ სვანური კილოთი, აბა მითხარით, აბა ამიკრძალეთ და მე ესე იგი ნახავთ ამას რა მოყვება, ხო? მაგრამ თუ ჩვენ შევთანხმდებით, შეთანხმების საგანი არის, ხო, ამას კანონით ვერ დავარეგულირებთ, ხო? თუ შევთანხმდებით, რომ მივიღებთ რაღაც ფორმატს,
ეს უნდა იყოს უკან. მაშინ იგივე ტელევიზიებს რაღაცა დაჩვისაც საშუალება არ აქვს, უნდა გამოუყო თანხები, იქ საკმაოდ ძვირად ღირებული არის, კაბინეტები უნდა მოეწყოს და ეს მეტყველების საკითხები და რაღაცა უნდა რაღაცა სახელმწიფომ უნდა შეეხიდოს, რომ თუ ეს რა თქმა უნდა ბატონ ჰამლეტის ამ პასუხი ბუავალდებულებას არ უხდის ჟურნალისტს, რომ უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა ეს არის უპირველესი ჟურნალისტისთვის, რომ წერდეს კარგად და ფლობდეს თავის მშობლიურ ენას. Umarles nu ne-am dat cum am unda, magram ce n-am batut, am vrut mergi și rom, tchove, salke gadat se maschi, unda gava că tot este internet, s-a tuti tema aris. E saris, tuli tema, magram economica s-a nat saris, dacă și revul, dar mi-am mitom indo, dar am mutat numit să tot gada oțile. Am să șef hebo, dim tara hola, u corup sa gata sa era ideologia ura, tra, modi vila paracot subta cartulat, ca vege, da, e araris, e sera, e araris, e bavșovi, dar nu. Jurnaliste, zi, asta și o să. Jurnalistii, profesia ar arida, rogor gine, șe, mokalake jurnalist, asta o lezegi, metholeva, cminda cartula, asta o lezegi, sau bari, cminda cartula, da, asta șe, am ascola pe puli cerdeba, mere masale blebi cerdeba, mumza deba cerdeba, dro cerdeba, dro puli ar, schoim to, adame, rodica, dragața, sau leze, șe, dro scharja, vigat sa munda agina zgauros, aramarto sau le scharja, arame, di isro, șe, am energia scharja, da, asta e cu evac cerdeba, da, tu ojaka, ojaka, cina, șe, ne, pamitam, esaris, economica sandakau și rebole, da, სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ენის სიწმინდეზე, ენის განვითარებაზე და რა თქმა უნდა ზრუნვა ნიშნავს არა თხებთხელ განცხადებებს დაუშვათ მთავრობის მხრიდან და ჩქვის სწავლებას, საზოგადოებას რო გასავლიან ჩქვას, არამედ კონკრეტულად თანხების გამოყოფას, მექანიზმების შექმნას, რეფორმების გატარებას პირველ რიგში სკოლებში, იმიტომ რომ ქართული ენა უნდა თავდებოდეს სკოლებში და ვინც გამოდის უნდა იცოდეს ქართული ენა და მეტყველება ბრწყინვალედ. Ხოლ შემთხვევაში იმ დონეზე მაინც რომ აღარ იყოს ამაზე საუბარი და შემდგომში თუ ის აირჩეს პროფესია ფილოლოგობას ან ჟურნალისტობას, რა თქმა უნდა, ეს მერე მუხდა მისი პერიკვალიფიკა, უფრო ესე იგი ციგრმისეულობა, კი ბატონო. ხახებიც უნდა არსებობდეს რომ ის კი ბატონო, კი ბატონო. Mașase, ce mă zirpasă, te nema cu rebne, văd că ce însota gata, văd silet, ce însota asta, mengon, indina sa interesot, da, ne, kideva, vari, spazani, am beuri. Asta este ti tema, da, jurnalistica, ce mi mizani, pire, da, ce mi mizani, are și sunt mi mi hoar, se profesia, da, gava, că tot suhuela mi sac, mi da, jurnaliste, mă opere sa trom, ce cum des, este ti media sa șoale, bebe, vicot, este ti jurnaliste, bebe, rom lepsați, aranairi, ძალიან მე ვწუხვარ ისეთი განცხადებებით, რომ შეტევაზე გადმოდიან ჟურნალისტებზე, რომ ჟურნალისტები არ არის დღეს, რომ ეს სკანდალისტიკა, რომ ეს უწიგნურობა, რომ ეს არის, მე ეს ტერმინები ჟურნალისტების მიმართ, რა თქმა უნდა, არ მსიამოვნებს. Დღეს ამ ეტაპზე ჩენი გადაცემა ამით თავდება, მე პირდებით, რომ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო თემას შევეხებით და ამომწურავთ ისეთ თემებს, რომელსაც მედია თავისუფლება ქვია. Mi-mi da malobagit ramotoi satui, ce mă dată, întoar am teme ce în ramot din Gerșeve Het, dar scandal tanda ca și rebit. Scoate și ori să israți irideba dacă nu s-ar arăta cu mediat stilul, se mi satui să mă lagă terat. Mahorebele ga actiuros, da, se gimimzi de oliga hadus, tau și televizia, samțul harut, e scandale pe mașcir de ba, da, a kedan ga om din are, gen rodisat la paracop, ai profesionalism, tu scandale pe daragața, nu recnas media, tu i kneba clasicuri media, da, marto obiectul informației de imuceus. Sărbătut măcurebele, coleba, tuare, coleba, să gîți xavier, dar meu re, vin de apina, să mi-i xoate mi s-ar scandale, să mușeau, ben, mai în ce se gîți, am gebi ani erda. Sărbătut scandale, bi tuare, coz, mașii raga ikim, sărbătut, mi-am gonia, dai xore, da, xal mi-e scandale, mi-am xregi iar, var, magram. Coleba, pe unde da, vă tot mi s-a dis, romed, e cu Jan Savi, da, Jan Savi, e cu Sazu Gado, e bun, da, e cu, da, chel sunt nauți cu de se gîți, da, culturi, da, da, pot xone le bdan, gaun din noi. Da, ce nu vizuali, țari, si sunt ce magadat, se mam, ga, că tos, isakme, anuracat, satvili, șei, tanus, იმაში რასაც ქვია ჟურნალისტიკის თავისუფალი ჟურნალისტიკის საქმე და დღეს ამით გემშვიდობებით გელოდებით მოგწერეთ, ვითანამშრომლოთ როგორც ამას მედავარქვი და გავაკეთოთ კარგი საქმე ჟურნალისტიკაში. გმადლობთ ყურადღებისთვის.